მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. აი ესეთი ტარო. ასეთ თემაზე, გზა ბედნიერებისკენ. როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო თქვენს გზას ბედნიერებისკენ? Nahut. Nahut aba. Taro gaishleba skemis mihedvit. Khut pozitsiat. Darchit videos bolomde. Iqavit chemtan ertat, miquret, misminet, gamoitseret taros arxi, visats ar gamogitseriat, rom ar gamokchet ai aseti sajaro gashlebi. Gamoitseret. Ნახოთ რას გვეუბნება ჩვენი ტარო. Პირველი, როგორ ხედავთ ტარო? Სათხარდ გაჭედილი, ასე ვთქვათ. Პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით. Პირველი. Მეორე, რა გზაზე გახართ? Მესამე, სად მიყავხართ ამ გზას? Მეოთხე, რომელია თქვენი ნამდვილი გზა და რა არის თქვენი ნამდვილი გზა, რას თქვენ არიცით? Და ამ დროს ტარომ იცის, სამყარომ იცის, მაგრამ თქვენ მიდიხართ სამყაროს საწინააღმდეგოდ, გესმით? Თქვენი მფარველი ანგელოზის საწინააღმდეგოდ მიდიხართ. Აბა ვნახოთ, ტარო გვეტყვის ახლა თქვენ რა გზაზეთ გახართ და რა არის სინამდვილეში თქვენი ნამდვილი გზა? Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Nu, rat kma unda ekhla vinaidan da ratganats es ari sajaro gashla da zogadia tkventvis amiton garantias ver vizlevi rom qovel tkventaganze asroldeba da rezonirdeba es informatsia kho khvtebit tu tkven gnebavt rom upro zust informatsiis informatsia miigot mashin personalurat unda gavshalot kargit pirveli rogor khedavt taro satkhart gajedili როგორ ხედავთ ტარო? Ესე იგი, აქ ამოდის ესეთი სიტუაცია. Ეს არის 10-იანის თასები. Თითქოს სიტუაცია მშვენიერია. Ოჯახური სიტუაცია, ბედნიერი სიტუაცია. Აბა ვნახოთ, აქვე ჩავეკითხები. Სათხარდ გაჭედილი, აქვე არის დამატებითი შეკითხვა. Აბა ვნახოთ. Აქ არის მომენტი ესეთი, რომ რაღაცისთვის გინდათ იბრძოლოთ, რაღაცა გინდათ, აი რაღაცა გინდათ, კიდევ რაღაცა სრული ბედნიერებისთვის რაღაცა გინდათ და აი ამის საბრძოლელად უკვე არც ნებისყოფა არ გაქვთ, არც დრო არ არის და აღარც ინტერესი თითქოს, აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Კი ბატონო, ეს ერთგვარი რაღაცა ჩაკეტილობა ჩანს. Თუმცა აი ამ აი ასეთი მდგომარეობის ფონზე თქვენს გვერდით არის პიროვნება, ისენაც თითქოს კარგად მოიაზრებით, კარგად ჩანხართ. Აბა ვნახოთ, აი ეს გრძნობები რამდენად რეალურია, მოდით შევეკითხოთ. Რამდენად ნამდვილია ეს გრძნობები? აქ ჩანს ქალბატონი. Nu, rat kma unda ekhla tu kalbatonebitsvis saubrob tken tken kalbatono mtlianat imorchilebt situatsias da tkens partniors visenats gakvt urtiertoba kholo tu mamakatsebitsvis visaubrebt mashin tken mamakatsebo tken imqopebit tkeni kalbatonebis morchilebashi ai ase vtkvat es sheleba iqos meore nakhivar es sheleba iqos saqvareli partniori ყოველ შემთხვევაში, ორივე შემთხვევაში ეს სიტუაცია თქვენ რაღაცნაირად გახრჩობთ. აი ეს ისეთი სიტუაცია, როცა უფრო მეტი გინდათ, როცა რაღაც გასვლა გინდათ, როცა გაღწევა გინდათ აი აქედან. მეორე, რა გზაზე გახართ, ნახოთ.
Ragzazet gahart. Fortuna, kibatono chance, fortuna. Abav nahot, fortuna san dagavshirebit, rebit chance, ak. Fortuna san dagavshirebit, ak chance, dagi debulik atsi. Rachteba, rachteba, tkwen tavshit, kwens gonebashi. Ragan stepshik hart ragindat, raksurt aseti. Modi tabashevekit hot. Raksurt თქვენ აი ასეთი რომ თქვენ აი ამ მდგომარეობაში იმყოფებით და ეს არის დაკავშირებული თქვენს ბედთან ფორტუნა ფორტუნასთან არის დაკავშირებული აქ არის სამიანის თასები რაღაცა გრძნობების დასაწყისი ჩანს აქ გრძნობები და ვნახოთ აბა რასთან არის დაკავშირებული ეს გრძნობები ხომ არ არის ახალი პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში და ამოვიდა კიდევაც ამოვიდა თასების მეფე. Თასების მეფე, რომელიც გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში როგორც მაცდური მამაკაცი, რომელმაც შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში ძალიან ისეთი გრძნობა, რომელმაც დაგისერათ გული სიყვარულით, ასე ვთქვათ, სიყვარულით დაგისერათ გული. Ეს არის ისეთი ურთიერთობა, რომ ვიტყოდი უფრო ცალმხრივი, ცალმხრივი. Vinaidan, mama gatsis mkhridan, ეს არის უფრო ხორციელი სურვილი, ხოლო თქვენი მხრიდან ეს არის უფრო მენტალურ დონეზე შეყვარება პიროვნების. Აბა რა გითხრათ, რა საიმედო გითხრათ აქ პიროვნება, რომელსაც რომელიც შეიძლება ერთ დღეს დაგიმტკიცოთ და ვენების გადაჭრაც დააპიროს თქვენი სიყვარულის გამო, მაგრამ მეორე დღეს არც ახსოვდეს და ძალიან გულგრილი იყოს. Ნუ რაღაც აი ესეთი პიროვნება ჩანს ეს. Modit რა არის იცით ამ პიროვნების გამო თქვენ ცხოვრებას ნუ დაინგრევთ იმიტომ რომ თქვენ რაღაც ერთი ცხოვრება გაქვთ უკვე აწყობილი თუმცა არ გაგმაყოფილებთ ეს ცხოვრება აი ეს ურთიერთობა მე საუბარი მაქვს თქვენი უფრო ოჯახური ურთიერთობა როგორც ვხედავ აქ საუბარი არის უფრო დაოჯახებულ ხალხზე შემდეგ ვნახოთ მესამე სად მიყავხართ ამ გზას ვნახოთ Sad მიყავხართ ამ გზას, თქვენ უკვე შეტოპილი ხართ ამ გზაზე. Ეს არის შეყვარებულების არკანი, ქალბატონი. Ქალბატონი ამ შემთხვევაში დაზარალებულია. Იმიტომ რომ მისი გონება არის გამოჭედილი მთლიანად აი ამ ამაზე ფიქრით, როგორ იქნება, რა იქნება, რანაირად იქნება და ასე შემდეგ. Მისი ქვეცნობიერი, მისი გონება და ის არის მზად რომ მოკლედ 64-ის ხის ვაშლიც ნაჭამი აქვს და ყველაფერიც ნაჭამი აქვს ამ ქალბატონს და მზად არის რომ აი ყველაფერზე წავიდეს ოღონდაც თავის საყვარელ მამაკაცთან ერთად იყოს მამაკაცი ამით ის სარგებლობს შვენივრად კარგად რას კარგავს ის მაგრამ აქ არის როგორი რაღაცა იცით აქ არის სულიერების საკითხი სულიერების ნაკლებობა ჩანს აქ მამაკაცი რომელიც მოქმედებს ხორციელ დონეზე და ნაკლებად სულიერების დონეზე. Მას გასდის ეს ხრიკი თუ ეს ნაბიჯი და იქცევა აი ასე. Ესე იგი მესამე სად მიყავხართ ამ გზას? Მოდით აი აქ კიდე ჩავამატებ ერთ არკანს. Სად მიყავხართ ამ გზას და სად მიგიყვანთ? Სად მიგიყვანთ ეს გზა? Ნახეთ, აქ ამოვიდა 6-იანის ხმლების 6-იანი. Თქვენ მოგიწევთ ამ სიტუაციიდან გასვლა და თითქოს ვიღაცა გმფარველობთ, ვიღაცა გშველით, ვიღაცას გაყავხართ ამ სიტუაციიდან. Რომ არა ეს ვიღაცა, თქვენ არ ვიცი მე როგორ იქნებოდით და დარჩებოდით აი ამ ღელვარებაში და გადიხართ თქვენ სამშვიდობოს. Აი ამ ვიღაცას თქვენ გაყავხართ სამშვიდობოს. Მეოთხე, რომელია თქვენი ნამდვილი გზა? Თქვენი ნამდვილი გზა. Აქ ჩანს, ესე იგი, რვიანის კვერთხები. Რვიანის კვერთხები. Ეს არის მოვარდნილი ბედნიერება, ეს არის კომპრომისი. Თითქოს რაღაცა დათმობა, თითქოს რაღაცა კომპრომისზე მიდიხართ, შეიძლება საკუთარ თავთან, შეიძლება საკუთარ თავს ეუნებით, რომ აი ასე არ შეიძლება და მოდი რაღაცნაირად დავწყნარდეთ, ან შეიძლება სიტუაციასთან დაკავშირებით, ნუ რაღაცნა მორიგება ხდება, რაღაცა შეგუება ხდება სიტუაციასთან, იცით, რაღაცა კომპრომისით.
და მეხუთე. მეხუთე ვნახოთ აბა, გზა ბედნიერებისკენ. Და სწორედ აი ასეთი სათაური აქვს ჩვენს ვიდეოსაც, გზა ბედნიერებისკენ. Აქ ამოვიდა ესეთი არკანი. Ძალიან საინტერესო არკანია. Ძალიან საინტერესო არკანია ჩემოკარგებო 10-იანის კვერთხები. Რაც არის თქვენი გასაკეთებელი, თქვენ გააკეთეთ. Აი ასეთი შინაარსია. Რაც თქვენ უნდა გააკეთოთ, თქვენი გასაკეთებელია. Აი ესე. Და იცით რა არის, წინ გაიხედეთ, სადმე არ გადავარდეთ. Როცა რაღაცას აკეთებთ, წინ გაიხედეთ. 100-ჯერ გაზომეთ, ერთხელ გაჭერით. Აი რაღაც ესეთი სიტუაცია. Ძალიან უდატვირთავთ თქვენს თავს, რა მხრივ იცით, აი თქვენი გრძნობები, თქვენი ფიქრები რაღაცნაირად თითქოს დატვირთულია უფრო ნეგატიურად და გინდათ რომ მიაღწიოთ აი ამ რაღაცა თქვენს ჩანაფიქრს, ყველაფრის მიუხედავად. Თუმცა წინ არ იყურებით, ამიტომ ტარო გირჩევთ. Salvador Dalis taro girchevt rom წინ გაიხედეთ. Სხვათაშორის აქ თუ დააკვირდებით იესო ქრისტეს გამოსახულება აშუაში, როგორც იესო მზიდა ჯვარი, ძიმე ჯვარი, იმისათვის რომ ხალხის ცოდვა გამოესყიდა, ხო? Აი ასე ხართ თქვენც, რომ ეს არის თქვენი ჯვარი, იცით, რასაც თქვენ ზიდავთ, აი ეხლა. Მე ვახსენე კიდევაც სათხარდ გაჭედილი. Პირველი ის იყო შეკითხვა, როგორ ხედავთ ტარო სათხარდ გაჭედილი? Კი ბატონო, სათხარდ გაჭედილი და თქვენს გრძნობებში ხართ გაჭედილი. თქვენ ვერ გადაგიწყვეტიათ, როგორ მოიქცეთ არსებულ სიტუაციაში. Ამ დროს ეს თქვენი გასაკეთებელია. თქვენ იმძიმებთ თქვენ თვითონ, აი ამ ემოციებით, ამ გრძნობებით თქვენ ცხოვრებას იმძიმებთ. Რაღაცა უნდა გადალახოთ. Ასე არ შეიძლება, იმისათვის რომ გამოხვიდეთ აი ამ ძიმე სიტუაციიდან. აკეთებთ, აწვევით, კი ბატონო, აწვევით რაღაც ისე რომ გახვიდეთ რაღაცა სამშვიდობოს, მაგრამ მინდა გითხრათ რომ წინ დაუხედავთ, გზას ვერ ხედავთ და ისე აწვევით. Უნდა დასახოთ გზა, უნდა შეეკითხოთ თქვენს თავს, სად არის გამოსავალი? Სად არის გამოსავალი? დაინახოთ სინათლე და იმ სინათლის მიმართულებით უნდა წახვიდეთ და არა ესე ბრმად. Აი ესეთი რჩევა აქვს სალვადორ დალის ტაროს თქვენთვის და მოდით ეხლა ყველას ამას ავკრიფავ და ბოლოს შევეკითხოთ სამი არკანის ინფორმაცია თქვენთვის. Რა გელოდებათ ახლო მომავალში? Რა გელოდებათ ახლო მომავალში? Ანუ აქ გამოჩნდა ესე იგი ურთიერთობა, რომლისთვისაც ადამიანი იბრძვის. წინ ვერ იყურება, რა შეიძლება მოყვეს ამას. Თუმცა ყველაფერს აცნობიერებს, რომ ეს ურთიერთობა არ არის სამშვიდობო მისთვის, მშვიდობის მომტანი არ არის მისთვის და მაინც აკეთებს. იცით რა არის ყველაფერზე ჩვენშივია პასუხი? Თქვენ შეეკითხეთ საკუთარ თავს, სადამდე მიგყვანთ აი ეს გრძნობა და აუცილებლად გექნებათ ამაზე პასუხი. Აუცილებლად და დაინახავთ კიდევაც სინათლეს, დაინახავთ გვირაბის ბოლო სინათლეს და აი მგზას მიყევით. Და მოდით ნახოთ ახლა სამი არკანის ინფორმაცია. თქვენი მომავალი როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო თქვენს მომავალს? 1 2 და 3 1 2 აქ ნახეთ ჩანს. აქ ჩანს ტუზის თასი. ტუზის თასი, ეს არის სისავსე. გრძნობების სისავსე, რომ გადმოდის და გადმოდის. როგორც ჯადოსნური ფიალა, რომ გადმოდის და გადმოდის. თუ თქვენ არ შეაჩერეთ, ვინ შეაჩერებს ამას? Რომელიღაცა უნდა გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. Შეიძლება ითქვას, რომ ქალბატონი მართავს, ქალბატონისგან მოდის აი ეს დიდი მუხტი, რომელიც ამოძრავებს აი ამას, ამ ენერგეტიკულ ქანქარებს, ამ ენერგეტიკულ, შეიძლება ითქვას, დემონს. აი ქალბატონისგან მოდის ეს ენერგიები, რომელიც ააქტიურებს აი ამ დემონს, რომელთაც ხართ შეპყრობილი ორივე, ქალბატონის და თქვენს.
ეს მოიტანს რას და მოიტანა კიდევაც მოიტანს აი ამას დათრგუნულობას სტაგნაციას როგორ მოვიქცე რა ნერად მოვიქცე რა თქმა უნდა ფანატიზმა იცის ეს ეს იცის გაფანატებამ ფანატიზმა ადამიანი რომელიც დაემორჩილება სიყვარულს და გააფანატებს თავის მეორე ნახევარს ან კიდევ ადამიანი რომელიც დაემორჩილება ალკოჰოლს დაემორჩილება ნარკოტიკს დაემორჩილება მოსაწევს ან ათას უბედურებას ყველა ეს ადამიანი არის დემონის ზეგავლენის ქვეშ ეს ადამიანები არ არიან თავისუფლები თქვენ გონიათ თქვენ თავისუფალი ხართ არა ჩემოკარგო თავისუფლება არ ნიშნავს იმას რომ წახვიდეთ მაღაზიაში თავისუფლად და ქუჩაში გაიაროთ თავისუფლად ეს თავისუფლება არ არის ეს ფიზიკური თავისუფლება კი ბატონო მაგრამ სულიერი თავისუფლება რასაც ქვია თქვენ სულიერად არ ხართ თავისუფლ თქვენ ხართ დამოკიდებული თქვენ ხართ მონა ამ დემონური სიყვარულის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით თქვენ ხართ მონა აი ამ გრძნობის გენიშნებათ ალბათ ეს სიტყვები და თქვენ თვითონვე მიხვდებით რომ ეს თქვენ ხართ ვიზედაც ვსაუბრობ თქვენ უნდა განთავისუფლდეთ რამდენად ჩანს თქვენი განთავისუფლების პერსპექტივა ნუ რა თქმა უნდა ერთხელაც იქნება გაივლის ეს ყველაფერი ან ისე ან ასე მაგრამ ვნახოთ აბა ვნახოთ შეხედოთ როგორ ჩანს თქვენი განთავისუფლება როგორ ჩანს თქვენი განთავისუფლება აი ამ დიდი სიყვარულის მორევისგან რომელიც დემონივით არის შემოსული და მოვიდა კიდევაც დემონი წარმოგიდგენიათ რაზე ვსაუბრობ რაზედაც ვსაუბრობ ის ამოვიდა თქვენს თვალწინ ავჩეხე ხო ესია ხო დაინახეთო თქვენს თვალწინ ავჩეხე ამოვიდა დემონური სიყვარული და იცით რა არის თქვენი სისუსტეა თქვენი სისუსტეა რომ აღმოჩნდით თქვენ ასეთ სიყვარულში ამაზე უნდა დაფიქრდეთ თქვენი სული შეპყრობილი ყავს დემონს სული სალვადორ დალის ტაროში მოიაზრება როგორც პეპელა მას ყავს შეპყრობილი და თქვენი ხელით შეხვედით აი ამ ურთიერთობაში თქვენი სურვილით თქვენი სურვილით მოდით ნახოთ აბა რამდენად ჩანს აქ განთავისუფლება ამ დემონისგან რამდენად ჩანს განთავისუფლება ამ დემონისგან სულიერი გარღვევა ემოციური გარღვევა ჩანს ხმლების ტუზია ხმლების ტუზი თითქოს ემოციური გარღვევაც არის როგორ არ მაგრამ ამ განსაცდელმა უნდა მოგიტანოთ თქვენ თავისუფლება წესით იმიტომ რომ ყველანაირი განსაცდელი არის განთავისუფლება სულის აბა ნახოთ და აქ ამოვიდა ათიანის მონეტები ეს როგორი რაღაცაა იცით ათიანის მონეტები ეს არის ძალიან ძალიან წარმატებული არკანი ეს არის ბედნიერების არკანი გესმით ეს არის ბედნიერების არკანი სადაც უშველებელი დიდი პეპელა ჩანს როგორც გითხარით ზეღან სულია ხო აი სულის ზეობა სულის ხენა სულის ბედნიერება მე არ ვიცი თქვენ რას იზეიმებთ მაგრამ აი ამ ყველაფრიდან გამომდინარეს არ ვიტყოდი იმიტომ რომ ეს ცალკე ამოდის მოდით ნახოთ თითქოს მართლაც აღწევთ თქვენ თავს აი აბა ნახეთ თითქოს თქვენ მართლაც აღწევთ თავს მართლაც აღწევთ მაგრამ ნახეთ რა ხდება ორი ადამიანის სიხარული რო ჩანს აი ნახეთ ესე იგი დემონური აი ეს არკანი უნდა გაჩვენოთ აი თქვენთან ერთად უნდა წავიკითხო რა თქვენთან ერთად ნახეთ აი ეს დემონი ხო ამოვიდა დემონს უჭირავს თქვენი სული ხელში თქვენი ნებით შეხვედით აი ამ ურთიერთობაში ამ დემონურ ურთიერთობაში შემდეგ ამოდის ტუზის ხმალი რომელიც ზოგჯერ გამარჯვებას ნიშნავს მაგრამ იცით რა არის ამ შემთხვევაში მე მგონი მართლაც გამარჯვება რატომ იცით ნახეთ მერცხლები ფრენენ ეხლა მე დღეს მაჩუქეს ეს დასტა და იმიტომ აი ასე იმიტომ ვკითხულობ ასეთნაირად მე ჩავუღმავდები კიდევ წიგნს მერცხლების სიმბოლოა სიხარული რაღაცა ახალი ახალი მოდის ხო ახალი ესე იგი ტუზის ხმალი
ეს დასტა დახატულია ტრადიციული კლასიკური დასტის მიხედვით, კლასიკური რაიდერ-ვეითის დასტის მიხედვით. Ასე რომ რაღაც უმნიშვნელო რაღაცები არის დამატებული, კი ბატონო, რაღაცა სიმბოლოები, ან მაგათად მერცხალი. მერცხალი არ არის იქ, აქ არის. Ხო, რაღაცა მწერი, რაღაცა ყვავილებია ისეთი. Შემდეგ ნახეთ რა ხდება ახლა. მერცხალი ჩანს, ხო? მერცხლის შემოფრენა ჩანს. Მერე ესე იგი რაღაცა ახალი, სიხარული მოდის. Სავარაუდოდ მე ესე ვფიქრობ, რომ თქვენ აღწევთ თავს აი ამ დემონურ ურთიერთობას. Შემდეგ აქ იწყება 10-იანის მონეტები. 10-იანის მონეტები მოიაზრება სულიერ რაღაცა გამარჯვებაში, ბედნიერებასთან, სერიოზულ ბედნიერებასთან, რომელსაც თან მოყვება ფინანსური ბედნიერებაც, რაღაც ერთდროულად. მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. ამასთან ერთად მოდის კიდევ ტუზის თასი. Uzis tasi modis ori adamianis didi grznobebi. Khedavt ori adamianis didi grznobebi. Grznobebi sisavse. Me aset dasqnas gavaketebdi, rom ai es demonuri siqvaruli tven orive rom imqopebit ai am grznobashi. Amas aqs ragatsa gagrzeleba. Amas aqs gagrzeleba iseti, rogoris albat tven gindat. Gza bednierebisken, soredats razedats saubrobt. Da soret miqavkhart tken ai am gzas bednierebisken. Tuzis tasebi amodis ak. 10-ianis monetebi da tuzis tasebi ertad ari didi gamarjoba da martlats gza bednierebisken, rats gak tken chapikrebuli. Ai aseti informatsia amovida. Modit ekhla es demoni avegot. Ai ak shevuriot da ai am sam arkanski gachvenebt. Naghet ai ese gamoiqureba es sami arkani. Faktiurat gamarjveba chans tkveni didi da gza bedniyerebisken. Ki batono, gza bedniyerebisken. Titkos ai ak chans akhali tkveni urtiertobis ganakhleba. Ganakhleba nu ra upro meti tavisupleba ai am urtiertobashi rom khart ertat. Გრძნობების სისავსე. Მოკლედ თქვენ ვერაფერი და ვერავინ ვერ დაგაშორებთ. Ვერც ოჯახი, ვერც მეორე ნახევრები და ვერც ვერავინ. Შეიძლება მეუღლე ყავდეთ, მაგრამ თქვენ მაინც იქნებით ერთად. Აი რაღაც ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. თქვენ წინაშე იყო სალვადორ დალის აი ეს არაჩვეულებრივად ლამაზი დასტა. Arachveulebrivat lamazi dasta da tkventvis gaishala es dasta ase temaze gza bednierebisken. Didi matoba rom miquret, didi matoba rom misminet. Gamokhadet tkveni madlireba videos kvemot da atskapet. Gamokhadet madlireba, es madlireba autsilebelia tkventvis am informatsiis miqebis sanatslot tarostvis. Ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას? შეგიძლიათ დამირეკოთ. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. შემდეგ ნომერზე 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ იქნებით უშუალოდ შემკითხველი ტაროსთან, მე ვიქნები შუამავალი. აი ასე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში. ის გვაფრთხილებს, ის გვარიგებს და ის გვეუბნება თუ როდის როგორ მოვიქცეთ და რატო გადავდგათ ეს ნაბიჯი და სადმე გუყვანს ეს ნაბიჯი და ასე შემდეგ. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Კიდევ და კიდევ დიდი მადლობა თქვენ, რომ მიყურებთ, რომ მისმენთ, რომ იწერთ ტაროს არხს, რომ ხართ ტაროს არხის გამომწერები და ღვთისმფარველობა ქონოდეთ, ბედნიერი მომავალი ქონოდეთ და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.